მოგესალმებით. ეს ტელეკომპანია პულსია, მე კასანიკიძე გახლავართ და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს მე დიდია, რომელიც ამ დღეებში ძალიან სასიამოვნო და ყველასათვის ცნობილი სახის წარმატებული შესანიშნავი კოლეგის, ექიმის, პროფესორის ბატონი კახა ბაჭარაძის სტუმრობით უნდა დავამშვენოთ. საღამო მშვიდობისა, ბატონო კახა და დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. საღამო მშვიდობის ქალბატონო ეკა. ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ერთად ამ სტუდიაში ყოფნა, რომელიც მე ვთვლი, რომ ეს არის ჩვენი ოჯახი, იმიტომ რომ პულსი იყო, არის და ალბათ იქნება თითოეული ექიმისთვის ის გარემო, ის ყუდრო სახლი, სადაც ის თავს გრძნობს, როგორც საკუთარ ოჯახში, როგორც საკუთარ ბინაში და იმ თბილ გარემოცვაში, რომელსაც თქვენ ქმნით, ქალბატონო ეკა და თქვენი გუნდი. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეს ჯერჯერობით ერთადერთი სამედიცინო ტელევიზიაა საქართველოში და მართლაც ერთადერთი ეს ერთგვარი პლატფორმაა, რომელიც ყველამ შეიძლება გამოიყენოს იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობა რაც შეიძლება ჯანმრთელი იყოს, რაც შეიძლება სწორი ინფორმაცია მიიღოს თქვენნაირი ექიმებისაგან, მაგრამ ჩვენი გადაცემის სპეციფიკა, როგორც იცით, ცოტა განსხვავებულია, ჩვენ რაღაც კონკრეტულ ნოზოლოგიას და დაავადებებს იმდენად არ ვსაუბრობთ, რამდენადაც უფრო იმ პრობლემებზე თუ მიღწევებზე თუ იდეებზე, რომელიც ხორციელდა ამ ეტაპზე ხორციელდება ამა თუ იმ სფეროში და მე ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენ როგორც ფტიზიატრიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, როგორც თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი და რაც მთავარია როგორც ჩვენი საქართველოს რესპირაციული ასოციაციის პრეზიდენტი შემოგვიერთდით, თქვენ კიდევ ძალიან ბევრი რეგალია და წოდება გაქვთ აღარ ჩამოვთვლი, მაგრამ თავარი ზუსტად ალბათ ამითი განისაზღვრება, ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ არა მარტო რესპირაციულ მედიცინაში არსებულ სიახლეებზე, მიღწევებზე და გარკვეულ გამოწვევებზეც, რომელიც მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში გვაქვს და შემდეგ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, განათლების თემებზეც, რა ხდება ამ მიმართულებით რეზიდენტურებში თუ დაუშვათ პოსტდიპლომურ სწავლებასა და პრედიპლომური სწავლების ეტაპზე რესპირაციული მედიცინის თვალსაზრისით, ბაზების თვალსაზრისით, როგორც ჩვეულებრივი თერაპიული პულმონოლოგიის, ასევე თორაკალური ქირურგიის კუთხით და ძალიან საინტერესო იქნება თავად რესპირაციული ასოციაციის შესახებ. აი დაახლოებით ამ თემებზე მინდა რომ დღეს ვისაუბრო და შემდგომში უკვე რა თქმა უნდა თქვენზე როგორც ექიმზე და პიროვნებაზე ორიეთ სიტყვით რომ ჩვენი მაყურებელი კიდევ უფრო მეტად მოვხიბლოთ თქვენი პიროვნებით და თქვენი ცხოვრების წესით. რა გამოწვევები აქვს მსოფლიოს დღეს? უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა ესეთი წარდგენისთვის. ჩვენ ძალიან დიდხანს მოვდივართ რესპირაციული მედიცინის იმ გზაზე, რასაც ქვია რესპირაციული, ანუ სასუნთქი გზების დაავადებებთან მათ დიაგნოსტიკაში, მკურნალობაში, პრევენციაში და რა თავია ყოველივე იმ ახალის აღმოჩენაში და შემდგომ დანერგვაში ჩვენ ქვეყანაში, რაც ასე რიგად მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი ქვეყნის პროგრესისთვის და კერძოდ კი მედიცინის პროგრესისთვის. რაც შეეხება რესპირაციულ დაავადებებს, ჩვენ ერთად ვიწყებდით ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებების ეროვნულ ცენტრში, ჩვენ მოღვაწეობა სრულიად ახალგაზრდები ვიყავით და დღემდე ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ძვირფასი და ძალიან თბილი მოსაგონარი. აი აქედან დაიწყო ჩვენი გზა და კერძოდ ჩემი გზა რესპირაციულ მედიცინაში. მოგეხსენებათ, რომ დავამთავრე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტი ერქვა მაშინ. შემდგომ კლინიკური ორდინატურა, შემდეგ უკვე ასპირანტურა, დოქტორანტურა და აი ეს გზა მთლიანად დაკავშირებული იყო რესპირაციულ მედიცინასთან. სწორედ იმ დარგთან, რომელიც დღეს ერთ-ერთი გლობალურ პრობლემას წარმოადგენს მსოფლიოში. წარმოადგენს იმიტომ, რომ ლეტალობის მიხედვით მისი ცალკეული დაავადებები და ცალკეული ნოზოლოგიები იკავებენ მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეშვიდე ადგილებს ლეტალობის მიხედვით. ეს არის ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ეს არის ტუბერკულოზი, პნევმონია, ბრონხოექტაზიური დაავადება, იდიოპათიური ფიბროზი, ცისტური ფიბროზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გამომდინარე აქედან პრობლემა არის ძალიან დიდი. მოგეხსენებათ, რომ მთავარი რაც არის რესპირაციული მედიცინის მოღვაწეთა რესპირაციული მედიცინაში მოღვაწე ექიმებს შორის ასთა გაცვლა და იმ მიღწევების თუ პრობლემების გაზიარება, ეს არის ევროპის რესპირაციული საზოგადოების კონგრესები. დიახ, აი ბოლო ჩატარდა ამსტერდამში, სადაც მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 25,000-მა
დელეგატმა მთელი მსოფლიოდან და მათ შორის საქართველოსდანაც საკმაოდ მნიშვნელოვანი და დიდი დელეგაცია იყო წარდგენილი და სწორედ აქ განიხილეს ის მნიშვნელოვანი პრობლემები, ის საჭიროებო საკითხები, რომელიც ასე რიგად მნიშვნელოვანია როგორც მთლიანად მსოფლიოსთვის, ასე ჩვენი ქვეყნისთვის. აქვე მინდა გავაჟღერო, რომ ეს არ არის მარტო ლეტალობის მაჩვენებლები, ეს არის ავადობის, ინვალიდაციის და რასაკვირველია ქრონიზაციის დაავადების მიმდინარეობაში. მოგეხსენებათ, რომ რესპირაციული დაავადებები, ისევე როგორც ყველა სხვა დაავადებები, სამწუხაროდ აქვთ ეგრეთ წოდებული მიმდინარეობა ქრონიზაციისკენ. და მარტო ერთი დაავადება რო ამიღოთ, ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ფქოდი. დღეს ის იკავებს მესამე ადგილს მსოფლიოში თავისი ლეტალობით. მხოლოდ ერთ დაავადებაზეა ლაპარაკი. ლეტალობა არის 3.5-დან 6 მილიონი ადამიანამდე, რომელიც მუდმივად იზრდება. დაავადების ხარისხი და გადარჩენადობა დაბალი. დიახ, მთელი რიგი ფაქტორებია. ავად არის მოსახლეობის 10%, ის მჭიდროდ არის კავშირში, მოგეხსენებათ, ფქოდი არის არაინფექციური დაავადება, მაგრამ მისი ასე ვთქვათ, ლოგიკური გაგრძელება ეს არის ინფექციური დაავადება, პნევმონიები, შემდგომ რესპირაციული დისტრეს სინდრომები, შემდეგ ინტენსიური პალატა, რეანიმაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და საინტერესო არის ის, რომ სწორედ ეს დაავადებები მჭიდროდ გადაეჯაჭვენ ერთმანეთს. არ არსებობს არც ერთი დაავადება, რომელიც რესპირაციაში, რომელიც არ იყოს მჭიდრო კავშირში სხვა დაავადებებთან და თქვენ როგორც ესეთმა გამოცდილმა ექიმმა კარგად იცით, ისე როგორც ჩვენმა მაყურებლებმა, რომ სულ უფრო და უფრო მცირეა პროცენტული მაჩვენებელი იმ პაციენტების, რომელსაც აქვთ მონო, ანუ ერთი დაავადება. კომორბიდობას უდიდესი როლი აქვს აი ამ მძიმე დაავადებებთან. ანუ ეს არის მთავარი გამოწვევა თანამედროვე მსოფლიოში დღეს ყველგან, არა მარტო საქართველოში, ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ზოგადად გლობალური პრობლემაა. თუმცა საქართველოს სპეციფიკაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. მოგახსენებთ, გარდა იმ დიდი მიღწევებისა, რაც ჩვენ ქვეყანას გააჩნია და ისტორიულად ჩვენ ვიკავებდით აღმოსავლეთ ევროპაში და კერძოდ ამიერკავკასიაში ლიდერ პოზიციას მედიცინის თვალსაზრისით და ამის ნათელი მაგალითია ის ჩვენი დიდი პედაგოგები, რომლებიც ჩვენ მოვესწარით, ვინ ჩვენ აგვზარდა და მინდა თქვენი გადაცემის საშუალებით კიდევ ერთხელ გამოვხატო ძალიან დიდი პატივისცემა მათ მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მათი შემოქმედების ნაყოფი, ანუ მათ გავგზარდეს დაგვაყენეს გზაზე და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველივე საუკეთესო რაც მათგან ავიღეთ, გადავიტანოთ ჩვენ მომავალ თაობაში. რაც შეეხება ამ პრობლემების გადაჭრას საქართველოში. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ძალიან მაღალია მწვერვალობის რაოდენობა, რაც პირდაპირ პროპორციულად აისახება ისეთ მძიმე დაავადებების განვითარებაში, როგორც არის ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. უდიდეს როლს აქ თამაშობს გარდა მწვერვალობისა, ეს არის დაბინძურება გარემოსი. ანუ ჩვენ ვიმყოფებით იმ გარემოში, რომელიც არის მყარად გაჯერებული მძიმე მეტალებით, მასში შეწონილი ნაწილაკებით, სხვადასხვა ქიმიური საშუალებებით და აქედან გამომდინარე საქართველოში სტატისტიკა არის შემდეგი. უპირველეს ყოვლისა ეს არის 8-დან 10,000 ასე ვთქვათ ლეტალობა 8-დან 10,000 მოქალაქის, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული მწვერვალობასთან და ერთი ამდენი ჰაერის დაბინძურებასთან მიმართებაში. აღმოჩნდა რომ 10-დან დიახ, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მოწოდებული ინფორმაციით 10-დან 9 ადამიანი სუნთქავს დაბინძურებულ ჰაერს. ანუ ატმოსფერო არის გაჯერებული მავნე ნივთიერებებით, რომელიც შემდგომ აღწევს ჩვენი ზედა სასუნთქისებიდან ქვედა სასუნთქისებში და იწვევს იმ მძიმე დაავადებებს, რომელზედაც ჩვენ ვსაუბრობთ და ალბათ მომავალშიც კი, რა თქმა უნდა, უკვე ეკომედიცინასთანაც ვიკვეთებით ჩვენ, იმიტომ რომ გამოდის, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ეკოლოგიის კუთხით დღეს და სხვა შორის გაეროს იმ ცნობილ პრიორიტეტებში შედის ხოლმე და დასახელდება ხოლმე, როდესაც ისინი ყოველწლიურად იკრიბებიან და მსჯელობენ, ეს ნამდვილად არის ამას ეხლა ნანონაწილაკების თემაც და გარემოს დაბინძურება უკვე სხვა ფაქტორებითაც დაემატა ისეთიც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია კომბინირებული თვალსაზრისით და დაზიანებების და რა თქმა უნდა ჩვენ აქ ვსაუბრობთ არა მარტო რესპირაციული სისტემის დაზიანებაზე, სუნთქვის ფუნქციის თვალსაზრისით, არამედ უკვე არარესპირაციული ფუნქციის დარღვევაზეც ფილტვების, იმიტომ რომ
თუ იქ მოხდა ცვლილებები, ბუნებრივია ეს როგორც გვებრძანეთ, ესეთი რაღაცა დომინოს პრინციპით მიდის და კომორბიდობაც მაღალია და თვითონ არარესპირაციული ფუნქციების დარღვევაც მაღალია და ეს მთელ ჯაჭვს იწყებს ცვლილებები. ჩვენ ახლა ამას ესე სიღრმეებში აკადემიურად აღარ გავყვებით, მაგრამ მოკლედ რო გასაგები გახდეს, პრობლემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას აქვს თავისი ხარჯის მომენტიც, იმიტომ რომ დიდი ფინანსური ტვირთია გარდა კლინიკური ვნებისა და ზარალისა, ძალიან დიდი ფინანსური ზარალია, სოციალური ზარალია მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძვირიჯდება ამ ქრონიკული დაავადებების მუდმივი კონტროლი, თვითონ პრეპარატებიც, მით უმეტეს თუ რაიმე ტიპის ჩარევა ჭირდება და გართულებებია და მეორეს მხრივ ეს ძალიან ცუდად ისახება ცხოვრების ხარისხზე და სრულიად პროდუქტიულ ასაკში მყოფმა ადამიანმა შეიძლება რაღაც გარკვეული ყოველ შემთხვევაში სპეციალობით უკვე ვეღარ შეძლოს მუშაობის გაგრძელება. ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს უკვე გამოდის რაღაც სამედიცინო სოციალური პრობლემაც. ხო მართალია? შესაბამისად მე მინდა ამ კუთხით დავსვა კითხვა ინვალიდიზაციას რასაც ანუ შეზღუდული შესაძლებლობის პირი, როდესაც შეიძლება ჩამოყალიბდეს. ანუ რა ნარჩენი მოვლენები გავიგეთ ახლა ეს გვერდითი მოვლენებიც და კომორბიდობაც, მაგრამ რა ნარჩენი მოვლენებია ძირითადად რესპირაციული დაავადებების და კონკრეტულად ქოდის გადატანასთან დაკავშირებით და გადატანა აღარ ქვია, როცა ქრონიკულია. ანუ ამ დაავადებასთან თანაცხოვრებისას და რამდენად შეიძლება დავყოთ ასე პრევენცია ამ დაავადების განვითარების მოწევის თუ ჰაერის დაუშვათ დაბინძურების ხარისხის შემცირების თვალსაზრისით სახელმწიფოს ფუნქციებია, იმიტომ რომ ერთიც და მეორეც შესაბამისი კანონმდებლობები და სტრატეგიითა და გეგმით უნდა განისაზღვროს. და პრევენციის გარდა იმ შემთხვევაში, როცა უკვე გვაქვს პრობლემა, როგორ უნდა მოხდეს გარკვეულწილად რეაბილიტაცია ამ პაციენტების, რომელსაც მოგახსენებ, ძალიან აქტუალური საკითხია და მე ყოველთვის მოხარული ვარ, როდესაც აი ესეთი პროფესიული საუბარი მიმდინარეობს ეთერიდან, ვინაიდან ჩვენი საზოგადოება, ჩვენი მუდმივი მაყურებელი, რომელიც ჩვენთან მუდმივ კონტაქტში არიან, უნდა ფლობდნენ იმ ინფორმაციას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესი. მაგალითისთვის მოვიყვან თუ რაოდენ დიდი პრობლემა იქნება არა მარტო პაციენტის ჯანმრთელობის, არამედ იმ მატერიალურ ხარჯებთან, რომელიც დაკავშირებულია ამა თუ იმ დაავადებასთან და მოვიყვან მაგალითისთვის ისევ და ისევ სტატისტიკურ მონაცემებს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ყველა ცენტი დათვლილია, აღმოჩნდა, რომ ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებების დახარჯული თანხები 800 მილიონიდან ავიდა 50 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე. ეს წარმოვიდგინოთ, როდესაც ეს არის ნომერ პირველ განვითარებულ ქვეყანაში. ხა წარმოვიდგინოთ თუ რა ხდება განვითარებად ქვეყნებში და რაც ყველაზე საინტერესოა, აღმოჩნდა ის ფაქტორი, რომ ორი ძირითადი მიზეზია ამ ქრონიკული დაავადებების მიმდინარეობის. პირველი განვითარებად ქვეყნებში ეს არის ადრეული მწეველობა და მოსახლეობის დიდი რაოდენობა და მჭიდრო კონტაქტი და დაბალი სამედიცინო მომსახურებების ხარისხი, ხოლო განვითარებულ ქვეყნებში აღმოჩნდა, რომ ეს არის ფილტვების დაბერება, ანუ მოსახლეობა ბერდება, შობადობა მცირდება სამწუხაროდ და აი ეს არის კიდევ ერთი მიზეზი იმ მძიმე დაავადებების გაქრონიზაციისა და ახალი დაავადებების წარმოქმნისა, როგორც იყო მაგალითად ჩვენ დაახლოებით 50-60 წლის წინ საუბარიც არ იყო აი შიცის ინფექციაზე, ხომ? საუბარი არ ქონდა ჩვენ იდიოპათიურ ფიბროზე და კიდევ ერთი ნათელი მაგალითი თუ აი ინვალიდიზაციის ერთ-ერთი პრობლემა და მძიმე გამოსავლების პროცენტის მატებისა ეს იყო ჩვენთვის აი ეს გამოწვევა, რაც მოხდა ბოლოს COVID-19-თან დაკავშირებით. დღემდე ჩვენ მკურნალობთ იმ პაციენტებს, რომლებიც არიან დაავადებული მძიმე სუნთქვის ქრონიკული უკმარისობით, ეს არის ფიბროზის მოვლენები, ეს არის ის ჯერ კიდევ ამოუცნობი გვერდითი მოვლენები, რომელმაც დღეს ჩვენი საზოგადოება მიიყვანა იმ სტატისტიკამდე, რასაც ქვია 7 მილიონამდე დაღუპული ადამიანი მსოფლიოში COVID-ით და 14,000 ადამიანი საქართველოსთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენაირი მცირერიცხოვანი ერისთვის ეს არის უდიდესი დანაკარგი და სამწუხაროდ დღემდე ჩვენ ვიმკით იმ გართულებების შედეგებს, რაც ჩვენ გვაქვს ამ რთული ინფექციების საინტერესო თემას მივადექეთ, იმიტომ რომ აქ უკვე ცხოვრების ჯანსაღი წესი და ზოგადად იმუნიტეტის როლი ფაქტობრივად ვახსენეთ და
ძალიან საინტერესო იყო, რომ კოვიდის დროს რაღაცა ძალიან პირდაპირ პროპორციული ეს არ აღმოჩნდა პირიქით, ვისაც უფრო ძლიერი იმუნიტეტი ჰქონდა და ძლიერად შეებრძოლა იქ საბოლოო ჯამში იმ კომპლექსებმა, რომელიც წარმოიქმნა ხო იმუნურმა კომპლექსებმა. გარკვეულწილად მეტი დაზიანებაც კი მოიტანა და შესაბამისად რაღაცა გარკვეული არეულობა გამოიწვია ამისი, თუმცა მეორეს მხრივ ძალიან ბევრი კვლევა დაიდო იმაზე, რომ იმუნიტეტის გაძლიერება და მაშინ ეს წინ კიდე ვიტამინი, წინ კოვიდები და შემდეგ ძალიან ესეთი ტრენდული გახდა, როგორც იტყვიან, პირიქით ეს ასე ვთქვათ, ზოგად იმუნიტეტს წევდა და აქედან გამომდინარე სხვა გართულებებისგან იცავდა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, გრძელი კოვიდი მაინც ცალკე თემაა, ვიდრე უბრალოდ თანხლები გართულებები კოვიდით გამოწვეული იმუნიტეტის დასუსტებასთან დაკავშირებული. და აი ამიტომ მინდა ეს თემა ცოტა უფრო ჩავშალოთ, თქვენ პნევმოფიბროზიც ახსენეთ, იმიტომ რომ იცით კოვიდთან დაკავშირებით როგორი არაერთაზროვანი დამოკიდებულება იყო კოვიდ ტერორი და სხვა 1000 ფაშიზმი და 1000 ტერმინი მიესადეგა ამას, მაგრამ ნუ ახლა კაცობრიობის ისტორია ასეთია, პანდემიები, ეპიდემიები არსებობდა, თუმცა 7-8 ეპიდემიის მეტი ესეთი კაცობრიობის ისტორიის მანძილზე ესეთი მასშტაბის არ ყოფილა, მეტნაკლებად ამისი რეგულირება ჯერ ბუნებრივი ველური, ასე ვთქვათ, ჯოგური იმუნიტეტით ხდებოდა და ეხლა უკვე ვაქცინაციით, მაგრამ საინტერესო აქ ხდება ზუსტად ეს მომენტი. თუ ჩვენ საუბრობთ პნევმოფიბროზზე თუ ნებისმიერ სხვა იმ ნარჩენ მოვლენაზე, რეზიდუალურ მოვლენაზე, რომელიც ტუბერკულოზის კურნალობის შემდეგ თუ სხვა ნებისმიერი მეორადი თუნდაც პნევმონიები თუ პლევრიტებით მიმდინარე დაავადების შეიძლება მოხდეს, აქ უკვე ქირურგიის როლიც მნიშვნელოვანია და დიაგნოსტიკის როლიც მნიშვნელოვანია. აი იქნება ორი სიტყვით ვთქვათ, რა არის სიახლე დიაგნოსტიკაში, იმიტომ რომ ჩვენ დროს რო რენტგენი იყო, მერე ბრონხოსკოპია შემოვიდა და ასე შემდეგ დაუშვათ იქ პლევროსკოპიას თუ გამოვიყენებდით და სხვა, დღეს გაცილებით მრავალფეროვანია და ნაკლებად ინვაზიურიც არის ბევრი კვლევა, იმიტომ რომ ეს დაუშვათ გენური მუტაციების კვლევას უკავშირდება თუ სხვა. აი ამასთან დაკავშირებით საქართველოში რა შესაძლებლობებია ზუსტი დიაგნოსტიკის დღესდღეობით, მათ შორის ფილტვის კიბოს, იმიტომ რომ მახსოვს რომ რაღაც 10 წლის წინ ძალიან ესე ყელგამოწევით მიწევდა ორადორი საწოდავი, ასე ვთქვათ, ტესტის თხოვნა, რომ ადრეულ გამოვლენაზე გვეფიქრა, ან დადასტურებაზე გვეფიქრა თუნდაც ფილტვის კიბოს. და რამდენად შეიძლება ის სკრინინგის თუ არა, ყოველ შემთხვევაში ადრეული გამოვლენის გარკვეული სტრატეგიის და გეგმის და პროგრამის შედგენა, რომელიც სახელმწიფოს ვერტიკალურ პროგრამაში შეჯდება. იმისთვის, რომ ზოგადად რესპირაციული სისტემის ყველა დაავადების მეტნაკლებად ადრეული გამოვლენა მოხდეს. თუნდაც ბანალური რენტგენოგრაფიით და იმისთვის, რომ გადარჩევა იყოს და მერე უკვე გაღრმავებული კვლევა იქ, სადაც საეჭვო აღმოჩნდება. უაღრესად დიდი ნახტომი განიცადა ქალბატონო ეკა მედიცინაში დიაგნოსტიკურმა საშუალებების შემოღებამ და მათ შორის საქართველო, რომელიც ფეხდაფეხ მიყვება ამ წარმატებებს და არა მარტო რადიოლოგიაში, ეს არის სხვა მოლეკულური ტესტები, ეს არის პოლიმერიზაციური ჯაჭვური რეაქცია, ბაქტერიოლოგიური კვლევა და აი რადიოლოგიაში ერთ-ერთი უდიდესი როლი ითამაშა მაღალი რეზოლუციის კომპიუტერული ტომოგრაფიის შემოღებამ. დღეს მივედით იმ დონემდე, რომ თვით რადიოლოგიურ მეთოდს, კერძოდ კომპიუტერული ტომოგრაფიას ჩვენ შეუგვიძლია დაუსვას დიაგნოზი პაციენტს ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებების, მან განსაზღვროს ემფიზემის ხარისხი და ასე შემდეგ და ასე ჩვენ რასაკვირველია, აქ უდიდესი როლი ენიჭება ფიბროზის დიაგნოსტირებას და მის როლ გამოვლენას, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, როდესაც გადადის უკვე ფიბროზის ერთი სტადიიდან მეორეში, იქ უკვე ვითარდება შეუქცევადი ცვლილები, როდესაც ფილტვი ვეღარ ბრუნდება იმ საწყის პოზიციაზე. აქვე მინდა გავაჟღერო, რომ აი ამ დიაგნოსტიკურმა საშუალებებმა ჩვენ მოგვცა იმის ფუფუნება, რომ ადრე დავიწყოთ კურნალობა. ჯერ რადგან თუნდაც ტუბერკულოზში შემოღებული იგივე ჯინექსპერტის ტესტირება, რომელიც ვთქვათ, რამდენიმე საათში გვაძლევს საშუალებას მოლეკულური ტესტები, თანამედროვე აინეს ტესტი, ჯინექსპერტი, მოლეკულური ტესტები, PCR ტესტები. მაშინ, როდესაც ჩვენ რამდენიმე საათში შეგვიძლია დავსვათ დიაგნოზი, როდესაც ამას რამდენიმე ათეული წლის წინ კვირეები და დღეები უნდა და აქვე მინდა გავაჟღეროთ, თუ რაოდენიმე მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის ამის ცოდნა, რომ რაც მალე დავსვათ ჩვენ დიაგნოზს, მით მალე მივიღებთ იმ სასურველ შედეგს, რაც ასერიგად მნიშვნელოვანია ჩვენ პაციენტის დროული და სწრაფი გამოჯამთელებისთვის. მაგალითისთვის მოვიყვან, რომ მაგალითად ადრეულ გამოვლენას რამდენიმე დღეში ტუბერკულოზის დაავადებისა მოსდევს სწრაფი კურნალობის დაწყება.
და აქვე მინდა გავაჟღერო, რომ 2 კვირაში სწორი მკურნალობის დაწყების შემდეგ ტუბერკულოზის მიკობაქტერია კარგავს თავის აქტიურობას, ვთქვათ, ადამიანის მიმართ, რომელშიც ის არის მოთავსებული და ამით ხდება ელიმინაცია მისი და კიდევ უფრო მცირდება მისი გადადება, დიახ, მისი გადადება ერთი პაციენტიდან მეორეზე და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ სტატისტიკურად უმკურნალებელი ტუბერკულოზის აქტიური ტუბერკულოზის დროს ერთი დაავადებული პაციენტიდან შეიძლება დასნებობდეს 15 ჯამთელი ადამიანი. ეხლა ეს გავამრავლოთ კიდე რამდენზე და ვნახოთ თუ რაოდენ დიდი მასშტაბებს აღწევს ინფიცირების საშიშროება და აი სწორედ აქ გამოვლინდა. ეს არის სწორედ ის მნიშვნელოვანი თემა, რომლითაც ჩვენ ხშირად საუბრობთ, ხოლმე ტუბერკულოზის თემაზე ხშირად ყავს იქიდანაც ჩვენი ცენტრიდან, ასე ვთქვათ, სტუმრები, მაგრამ საინტერესო ისე რომ ეს გადამდები დაავადებების და არაგადამდები დაავადებების, ასე ვთქვათ, გამოვლენის და მიდგომების და დაფინანსების საკითხებიც განსხვავებულია. სწორედ იმიტომ რომ ის არის აერით გადამდები დაავადება და არსებობს ტუბერკულოზის სახელმწიფო პროგრამა და იმის გამო რომ კარგი მენეჯმენტი მოხერხდა, ბუნებრივია ჩვენ ფაქტობრივად ძალიან ახლოს ვართ ელიმინაციასთან, რასაც ვერ ვიტყვით არაგადამდებ დაავადებებზე. ანუ სწორედ ამას გულისხმობ, რომ არაგადამდები დაავადებების ადრეული გამოვლენის გარკვეული სახელმწიფო პროგრამაც თუ გვექნება, ვფიქრობ ძალიან დიდ პრობლემას მოვერევით, იმიტომ რომ როგორც თქვენ ბრძანებთ, რაც უფრო ადრეულ სტადიაზე გამოვავლენთ, რომ იქ ფიბროზი იწყება თუ ბრონხოექტაზია ყალიბდება თუ დავშათ იქ ბულებია ან სიმსივნური წარმონაქმნია თუ ეხინოკოკოზია თუ სხვა ათასი დაავადება, რომელიც შეიძლება შეგვხვდეს სპირტვებში, ბუნებრივია მით უფრო მალე შეიძლება დავიწყოთ ადეკვატური მკურნალობა და შესაბამისად მით უმეტეს, როდესაც გამოვიყენებთ მოლეკულური დიაგნოსტიკის და სხვა ათას თანამედროვე ტესტს. მაგრამ საინტერესო სწორედ ეს არის, რომ ეს ყველაფერი მეტნაკლებად სისტემა ამისი რთულია და მივადექით ყველაზე დიდ პრობლემას. პაციენტს რო სიმპტომები უჩნდება, ის მაშინათვე არ მიდის ექიმთან. თუ მიდის, ის შეიძლება მოხდეს პირველადი ჯანდაცვის ექიმთან გააჩნია დაზღვევის ტიპს. მერე ის როდის გადმოაგზავნის აი ამ გაღრმავებული კვლევებისათვის, ანუ გარკვეული დრო იკარგება. ეხლა აი მინდა გკითხოთ, როგორ შეიძლება აეწყოს თქვენი ასოციაციის თემაზეც მინდა გადავიდე, დარგის განვითარებაზე ზრუნვა, გაიდლაინების და პროტოკოლების გაწერა, ტრენირება, აი ეს არის ის ძირითადი ფუნქციები, რომელსაც ზოგადად პროფესიულ ასოციაციას ვუყენებთ, ხო? საბედნიეროდ ჩვენ ყავს ძალიან კარგი პრეზიდენტი რესპირაციული ასოციაციის, ძალიან მონდომებული და მე მაინტერესებს რა სიახლეებია ან რა გეგმებია უახლოეს პერიოდში დაგეგმილი იმისათვის, რომ დარგის განვითარება აი ამ მიმართულებით მოხდეს. რეკომენდაციების გაცემად სახელმწიფოს და გადაწყვეტილების მიმღები პირებისათვის იმდენად მოხერხდეს, რომ გარკვეულწილად ადრეული გამოვლენა ამ დაავადებების ერთის მხრივ, ანუ ხარისხიანი დიაგნოსტიკა, მათი მკურნალობა და შემდგომში უკვე რეაბილიტაციის თემა მეტნაკლებად ასე ვთქვათ კონტროლირებადი თუ დაფინანსებული არა, ყოველ შემთხვევაში კონტროლირებადი მაინც იყოს. ასოციაციების როლი დაგეთანხმებით ეს არის შეუფასებელი ამა თუ იმ დაავადებების მართვაში. სულ ბოლოს მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოში გარდა ტუბერკულოზის სახელმწიფო პროგრამისა ძალიან აქტიურად მუშაობს, მე აქცენტი მაქვს რესპირაციულ დაავადებებზე, ეს არის იდიოპათიური ფიბროზის პროგრამა. ეს ერთ-ერთი უკანასკნელი და ძალიან დიდი მონაპოვარია, გამომდინარე იქიდან, რომ ზემოთანხმებული დაავადება ჯერ კიდევ ბოლომდე შეუსწავლელია, სულად ორად დღეს მსოფლიოში არსებობს მხოლოდ 2 პრეპარატი, რომელიც აჩერებს ფიბროზს და არ მკურნავს მას. ახლა წარმოიდგინეთ, რაოდენ დიდ პრობლემასთან გვაქვს ჩვენ. აი, ამიტომ გაინტერესებს ეს თემა. საკითხი და ანუ ადრეულ გამოვლენას საკრალური მნიშვნელობა ენიჭება. რასაკვირველია, იმიტომ რომ მესამე მეოთხე სტადიაში უკვე ფიბროზთან მკურნალობას აზრი აღარ აქვს და ეს პაციენტები განწირული არიან. შეუქცევა და ძალიან მაღალია ლეტალობის მაჩვენებელია. მარტო ის რა ღირს, რომ ერთი თვის მკურნალობა ზემოთაღრმავებული ანტიფიბროზული პრეპარატებისა ღირს დაახლოებით 4-დან 6,000
ლარამდე. მოგეხსენებათ, რომ ეს ფაქტიურად ხელმისაწვდომი თანხა და თვირთია, დიახ, მატერიალური და აი სწორედ აქ ჩვენ დღეს გვაქვს სრულად დაფინანსებული პროგრამა, რომელთაც დღეს უკვე ჩართულია დაახლოებით 60-მდე პაციენტი, რომელიც სრულად იღებს ამ მედიკამენტს და სრულად არის დაფინანსებული მათი მკურნალობა. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოში არ არის მეტი ფიბროზით დაავადებული პაციენტი. რასაკვირველია, მათი რაოდენობა გაცილებით დიდია, მაგრამ ეს არის ის პაციენტები, რომლებიც ჩნდებიან იმ კრიტერიუმებში, იმ რეკომენდაციებში, იმ გაიდლაინებში, რომლეთანაც მკურნალობა საკმაოდ ეფექტურია. ამიტომაც აი ხას უსვავ თქვენთან ერთად, რაოდენად დიდი მნიშვნელობა აქვს პრევენციას, წინასწარ დიაგნოსტირებას და სწორედ იმ დიაგნოსტიკურ მეთოდებს, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ დღეს, აქ საუბარი ჩვენ არც კი გვიხსენებია, ეს არის ციტოლოგიური კვლევა, მორფოლოგიური ბიოფსიები და დიახაც შორს წავიდა. დიახ, პლეტიზმოგრაფიები ავიღოთ, ტრანსბრონქიალური ბიოფსიები, დიახ, ებუსები, ეგრეთ წოდებული ენდობრონქიალური ულტრაბგერითი დიაგნოსტიკა თვით აი ორი შერწყმა მოხდა ულტრაბგერითი ულტრასონოგრაფიისა და ენდოსკოპიური ტექნიკის ტრანსთორაკალური ბიოფსიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ის სწორედ აქ ამიტომ ახსენეს ქირურგიის როლი, თორაკალური ქირურგიის როლი, ეს რაღაცნაირად შეერწყა პულმონოლოგიურ, ასე ვთქვათ, მართვას და ესეც იმიტომ რომ დღეს მკურნალობაში გარდა კონსერვატიული მკურნალობისა აქტიურად არის ქირურგიული ჩატვირთვა, მინი-ინვაზიები საქართველოში, აი ჩვენი კვლევითი ჯგუფების მიერ ჩატარდა ძალიან საინტერესო კვლევები გერმანელ, ამერიკელ კოლეგებთან ერთად, რომლებიც პირველი იყო, ეს იყო ენდობრონქიალური მკურნალობა პაციენტების, ინვაზიური პულმონოლოგია, ტრანსბრონქიალური სტენტების გამოყენების, სხვადასხვა ბალონირებადი ფორმების და ასე შემდეგ და ეს ცალკე თემა, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია დიდხანს ვისაუბროთ, მაგრამ რა არის ლაიტმოტივი, ეს არის. ვახსენოთ მაინც დღეს, იმიტომ რომ ჩვენმა მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ ესეთი თანამედროვე მეთოდები მკურნალობის არსებობს, რომელიც მეტნაკლებად ხა განკურნება შეიძლება ვერ აქცეს, მაგრამ მართვას აქცეს ძალიან კარგად დაავადების და სიცოცხლის ხარისხს აუმჯობესებს და ახანძმებს სიცოცხლის, ვთქვათ, იმ რუტს და ინტერვალს, რომელიც ასე რიგად მნიშვნელოვანია. და აი ასოციაციებს რო დაუბრუნდეთ ისევ რესპირაციულ მედიცინაში საბედნიეროდ გვაქვს ძალიან ბევრი და აქტიური ასოციაციები. უპირველეს ყოვლისა ეს არის საქართველოს რესპირაციული ასოციაცია, ეს არის ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა, ეს არის ფტიზიათა და პულმონოლოგთა, ბრონქოლოგთა, თორაკალურ ქირურგთა, ონკოთორაკალურ ქირურგთა ასოციაციები. აი ხედავთ რამდენი ასოციაცია, რომელიც ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირში მოქმედებენ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ზემოთ აღნიშნული ასოციაციები არიან ლიდერები ამ დარგში და სწორედ ისინი, ასე ვთქვათ, კარნახობენ იმ თანამედროვე იდეებს, რომლებიც დღეს მნიშვნელოვანია და დღესდღეობით საქართველოში ფაქტიურად ყველა რეგიონში, ყველა დაბის, სოფლის, ქალაქის თუ რეგიონის მასშტაბით მიდის თითოეულ ექიმთან ის ინფორმაცია, რაც ასე რიგად მნიშვნელოვანია რესპირაციულ მედიცინაში. დღეს შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში ჩვენი ექიმები ესწრებიან თანამედროვე მიღწევების და მათ ინფორმაციას გადაცემას თითოეულ მათგანისადმი, რომელიც დღეს მოწოდებულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ და კერძოდ ევროპის რესპირაციული საზოგადოების მიერ. აქვე ხაზი მინდა გაუსვა, რომ თითქმის ყველა კლინიკაში დაინერგა ისეთი კვლევის მეთოდები, როგორც არის სპირომეტრია, რაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების დიაგნოსტირებაში და საუბარი აღარ არის, რომ აღჭურვილია ელექტრონული მიკროსკოპებით, აღჭურვილია თანამედროვე რადიოლოგიური კვლევის მეთოდებით. მართალია შედარებით, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მართლა სოფლებზე და დაბებზე ვსაუბრობთ, იქ მაინც გვიანია დიაგნოსტიკა. ზოგ სოფელში ოჯახის ექიმიც კი არ აკავთ. ან ყავთ მაგალითად ფორმალურად, მაგრამ 1000-ში ერთხელ ხედავენ. ამიტომ მე ვიცი, რომ თქვენი ასოციაცია ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავისი წევრები განსწავლოს და ასევე ოჯახის ექიმები, მაგრამ რეალობაში რამდენად არის განსწავლული საზოგადოებაც, რამდენად იციან ვის მიმართონ, იმიტომ რომ დაგვიანებული დიაგნოსტიკის შემთხვევებიც ძალიან ბევრია. აი აქ როგორ შეიძლება
შეიძლება დისტანციური დაუშვათ, ანუ ეგრეთ წოდებული ტელემედიცინის გამოყენება ხო არ იქნება, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენ ვიცით უკვე რენტგენოლოგიური კონტროლი სადაც არის და რადიოლოგიური ზოგადად გამოკვლევა იქ შედარებით მარტივია, ხო, ტელემედიცინის ჩართვა. აი რამდენად არის დაგეგმილი მომავალში, რომ ნამდვილად ხელმისაწვდომობა თქვენნაირი ექიმების და თქვენი ასოციაციის წევრი წამყვანი ექიმების, ასე ვთქვათ, სადიაგნოსტიკო პოტენციალისადმი უფრო მაღალი იყოს. მოგახსენებთ რომ ცოდვა ის ოჯახის ექიმის ადგილზე, ხო? შეიძლება ძალიან რთული შემთხვევა შეხვდეს და ის არ არის პულმონოლოგი და ვერ გაუმკლავდეს დიაგნოზი. სწორედ აქ არის აღსანიშნავი ის ფაქტორი, რომ როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოში ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება ტელემედიცინა და თანამედროვე ხელოვნურმა ინტელექტმა შემოიღო ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ წუთს დაუკავშირდეთ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, თუ ისინი აღჭურვილი არის შესაბამისი აპარატური და მოწყობილობით, ნებისმიერ ექიმს და მათგან მივიღოთ რაიმე, ან ჩვენ გაუზიაროთ მათ ჩვენი გამოცდილება. რაც შეეხება ექიმებს, რომლებიც მუშაობენ და მე მინდა თქვენი არქის საშუალებით, თქვენი ტელევიზიის საშუალებით, თქვენი გადაცემის საშუალებით დიდი მადლობა მოუხადოთ თითოეულ ჩვენ კოლეგას და ნამდვილად ეს არის ის პირველი ხაზი და ფორპოსტი, სადაც ჩვენი ოჯახის ექიმები დღეში იღებენ რამდენიმე ათეულ პაციენტს და დიაგნოსტირება გეთანხმებით საკმაოდ რთულია და სწორედ აქ არის ასოციაციების როლი შეუფასებელი, რომ თითოეულ მათგანამდე, თითოეულ სოფელში, დაბაში თუ ქალაქის ამბულატორიაში თუ სტაციონარში მიიტანონ ის თანამედროვე ინფორმაცია, რომელიც ასე რიგად მნიშვნელოვანია. მართალია, ეს შეიძლება იყოს მეტნაკლები წარმატებით ჩატარებული, თუმცა დღესდღეობით ვცდილობთ, რომ ის ინფორმაცია, რაც ასე რიგად მნიშვნელოვანია, თითოეულ ჩვენი ექიმისთვის იყოს ხელმისაწვდომი. ბატონო კახა, რახან ამ მიმართულებით წავედით, მე მინდა უკვე განათლების თემაზეც ძალიან მოკლედ გადავიდეთ, ანუ გასაგებია, რომ არსებობს პულმონოლოგიის, დაუშვათ ორაკალური ქირურგიის, ტუბერკულოზის, ფტიზიატრიის, ანუ დეპარტამენტები და ასე შემდეგ, მაგრამ და ასე ვთქვათ საბაკალავრო დონეზე სწავლება პროგრამების ფარგლებში, მაგრამ აი რეზიდენტურის თემასთან დაკავშირებით, თუნდაც პულმონოლოგიაში, პულმონოლოგიის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი, როგორც ასეთი ჩვენ ამ ეტაპზე არა გვაქვს ქვეყანაში, ანუ აკადემიური საკითხი მოკლედ რომ მოვხაზოთ, რა პრობლემები გვაქვს დღეს პოსტდიპლომურ სწავლებასთან დაკავშირებით რესპირაციული ჯანმრთელობის კუთხით ამ მიმართულებებში და სამეცნიერო კვლევების თვალსაზრისით რას შეცვლიდით თქვენი ნება რო იყოს? მოგეხსენებათ, რომ რაც შეეხება აი ტელემედიცინის თემა, მინდა კიდევ უფრო ასე ვთქვათ სიღრმისეულად გავშალო, მაგალითად ნათელი მაგალითია ჩვენთვის ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადების ეროვნული ცენტრი, ანუ ჩვენი ალმა მატერ, საიდან ჩვენ გავიზარდეთ, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, როდესაც ჩვენ ვსწავლობდით, მას ერქვა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტი, დღეს უნივერსიტეტია და სწორედ მე გახლავართ ფტიზიატრიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ჩემ სათაყვანებელ და უნივერსიტეტში და სწორედ იქ გავიზარდეთ ჩვენ და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ფუნქციონირებს უკვე პოსტდიპლომური განათლების ინსტიტუტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აი სწორედ ფტიზიატრიისა და პულმონოლოგიის სარეზიდენტო პროგრამის ხელმძღვანელი გახლავართ მე და ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. ბოლო დროს განვითარდა მთელი რიგი, ასე ვთქვათ, დადებითი ძვრები, კერძოდ მე მიმაჩნია, რომ ერთი პატარა აგური დავდე იმ დიდ კედელში, რასაც ქვია ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის განვითარება და კერძოდ ჩვენი ახალგაზრდა მედიკოსების გაზრდამ დიდი მასწავლებლების ტრადიციებზე, რომელსაც ჩვენ მივყვებით დღეს. ეს არის რასაკვირველია, რომ ფტიზიატრია შეუერთდა პულმონოლოგია. ეს უდიდესი ფიქრობ წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, ვინაიდან მოგეხსენებათ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ფტიზიატრიული პაციენტების რაოდენობა რეალურად მცირდება. ამიტომაც იკარგებოდა ახალგაზრდების ინტერესი ამ დარგში, თქვათ, შემდგომი თავისი გზის გაგრძელებისთვის და ის სწორედ როდესაც პულმონოლოგია შეერწყა ფტიზიატრიას, სრულიად ახალი ტალღა წამოვიდა. მოდიან სრულიად მონდომებული ახალგაზრდა ჩვენი ექიმები, რეზიდენტები და საკმაოდ დიდი კონკურსია უკვე რათა მოხდნენ ფტიზიატრიის და პულმონოლოგიის სარეზიდენტო პროგრამაში და ეს ძალიან მახარებს. ამიტომაც კიდევ უფრო გასახარებელია ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა უკვე რჩება საქართველოში და ახალ ვთქვათ განყოფილებებში იწყებს მუშაობას. თუმცა პრობლემები რასაკვირველია აქაც არის. მალე სამეცნიერო კვლევითი, ასე ვთქვათ,
საქმიანობაც კიდევ უფრო გაიშლება სუფთა პულმონოლოგიაში. ახლა პედიატრიაში ისედაც ძალიან ბევრი რამ გაკეთდა თავიდანვე, როცა უცხოელ კოლეგებთან ერთად წამოვიწყეთ, მერე უკვე როდესაც ძალიან კარგად განვითარდა ჩვენი ცენტრის სამეცნიერო-კვლევითი დეპარტამენტიც, მაგრამ აი თვითონ პულმონოლოგიაში მე ვფიქრობ, მაინც როგორც კლინიკური, ისე წამლის კვლევები და სხვადასხვა ტიპის ასე ვთქვათ, ნაშრომები გვაკლია ბოლო პერიოდში. აი ამასთან დაკავშირებით თუ აპირებთ რაიმე ცვლილებების? აი აქაც ახალი გარღვევებია, ახალი გამოწვევებია მინდა გითხრათ და აი ბოლო წლებში სულ უფრო და უფრო დიდია ინტერესი საქართველოს პულმონოლოგიური განყოფილებების, პულმონოლოგთა ჯგუფების, კლინიკებისა და დეპარტამენტების მიმართ, ვინაიდან ძალიან მოიმატა და მე ვიტყოდი არა მარტო არანაკლებ ვიდრე ტუბერკულოზის დარგში კვლევები და დღეს მოდის ძალიან საინტერესო კვლევები და არა მარტო ერთ ცენტრში, არამედ ძალიან ბევრ დეპარტამენტებში და განყოფილებაში ეს არის კვლევები იდიოპათიურ ფიბროზე, ეს არის კვლევები პნევმონიების, მკურნალობის და დიაგნოსტიკების ახალ საკითხებზე, ფქოდი თავისთავად ძალიან აქტუალურია, ფილტვის კიბოს კვლევა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა იმ უცნობი ეტიოლოგიის რესპირაციული დაავადებების დიაგნოსტირებასა და მკურნალობაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეხვედრები ტარდება არა მარტო საქართველოში, არამედ ჩვენი ფარგლებს გარეთ და აი იქ არის ის დიდი სიმპოზიუმები, კონგრესები და ვორქშოპები, სადაც ჩვენ უზიარებთ ერთმანეთს ამცორებ და ნათელი მაგალითი იყო ზუსტად აი ჩვენი ჯგუფის მიერ წარმოდგენილი კლინიკა ჰელსიკორიდან მინდა ხაზი გაუსვა, სადაც ჩატარდა ეს კოლევა, სადაც მონაწილეობდნენ ამერიკელი და გერმანელი ჩვენი კოლეგები და ეს პირველი კოლევა იყო ზემოთ აღნიშნული ინტერვენციული პულმონოლოგიის და მე სიამაყით მინდა აღვნიშნო ჩემი ჯგუფი, ვისაც ერთად მოღვაწეობდით აქ და სწორედ ჩვენი პრეზენტაცია იყო წარმოდგენილი პირველი ევროპის რესპირაციული საზოგადოების კონგრესზე ზემოთ აღნიშნულ ინტერვენციულ პულმონოლოგიაში. ეს ძალიან საინტერესო თემა იყო. აქ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნეს განხილული ეს საკითხი მხოლოდ საქართველოში წარმოებს და თქვათ გააგრძელებას პოულობს აქ, მაგრამ საინტერესო იყო ის, რომ ჩვენი ჯგუფის რამდენიმე წევრი რაღაც პერიოდის განმავლობაში ვიყვებოდით ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც სპეციალური ტრენინგი გავიარეთ სპეციალურ კლინიკებში, ლაბორატორიებში და უკვე ჩამოსული, ასე ვთქვათ, გამდიდრებული ცოდნით ჩვენ გერმანელ და ამერიკელ კოლეგებთან ერთად ეს იყო ერთი დიდი ჯგუფი, რომელიც მუშაობდა ზუსტად ისეთ დაავადების მკურნალობაზე, როგორც არის ემფიზემები, როგორც არის ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. და ეს არის დარგის განვითარება და ეს არის კადრების, რა თქმა უნდა. დიახ, და აი აქ მონაწილეობას იღებდნენ როგორც ახალგაზრდა ექიმები, ასევე რეზიდენტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ხაზი გაუსვა, რომ ყოველწლიურად, დიახ, ფიზიატრიისა და პულმონოლოგიის სარეზიდენტო პროგრამით მზადდება დაახლოებით 15 რეზიდენტი და დღეს უკვე მაშინ როდესაც ერთეული პულმონოლოგები იყვნენ საქართველოში, თქვენ შეგიძლია გადახედოთ კლინიკებს, რამდენი პულმონოლოგი მუშაობს, რომელსაც აქვს პულმონოლოგის სერტიფიკატი და მე ამაყი ვარ, რომ პატარა სამეცნიერო-კვლევითი რაღაცა ცენტრი, კი, ნამდვილად თქვენი წვლილი ძალიან დიდია, თქვენ ამიტომ დაგისვით ეს კითხვა, რომ მე ვფიქრობ, რომ უკვე მომწიფდა იმის სიტუაცია, რომ პულმონოლოგიის და ზოგადად რესპირაციული დაავადებების სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის რაღაცა იდეა, რახანმე იდეაში ვართ დაიბადოს და მე მგონი ნელ-ნელა ამის განხორციელება მართლა რეალურია, საკმარისია რამოდენიმე უნივერსიტეტი ან კლინიკა შეთანხმდეს ამაზე და რომელიმე ბაზაზე ეს ნამდვილად უნდა გაკეთდეს. თუნდაც შეიძლება ეს, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის აღჭურვილი ჩვენი ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა მას ქვია ასეც კიდევაც ცენტრი და არავის არ უნდა დაავწოს, არ არის მარტო ტუბერკულოზი, არის ფილტვის დაავადებათა ცენტრი, აქვს უახლესი აპარატურა, უახლესი მეთოდები კვლევის და რატომაც არა. ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულისკენ მიდის და ამიტომ რა თქმა უნდა თემა ძალიან დიდია და ყველაფერს ვერ დავფარავთ, მაგრამ ორი სიტყვით მინდა რეაბილიტაციის, ფიზიკური ვარჯიშების, ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, თანადგომი
მის შესახებ ვისაუბროთ ფილტვის დაავადებების დროს, ზოგადად რესპირაციული დაავადებების დროს, იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტის გუნებგანწყობა, მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რადგანაც ეს ხანგრძლივი დაავადება და მძიმედ მიმდინარეა და ცხოვრების ხარისხს ასე აზიანებს, აქ ბევრი ფაქტორი შემოდის ერთად და როგორც ფიზიკური, ისე ფსიქოლოგიური რეაბილიტაციაზე რო ვთქვათ ორი სიტყვა, რამდენიც არის ეს დღეს შესაძლებელი, თუ არის რაიმე პროგრამა, როგორ შეიძლება ამისი უფრო მეტად გაფართოება, იმიტომ რომ guidelines და პროტოკოლიც ფქოდის დროს რეაბილიტაციის არსებობს ქვეყანაში. გაწერილია ისევ ჩვენივე მეგობრების და კოლეგების მიერ და მეორე კითხვა მინდა ძალიან ასევე მოკლედ, მაგრამ აუცილებლად მოვხაზოთ, ეს არის დაკავშირებული მომავალ გეგმებთან თქვენი ასოციაციის, აი უახლოეს პერიოდში რა შეიძლება ველოდეთ, რა ცვლილებები შეიძლება ველოდოთ რეგულაციების, რაღაცა საკანონმდებლო თუნდაც აქტების და აი იმ ცვლილებების, ასე ვთქვათ, საფუძველზე მე უკვე მივიღოთ ის შედეგები, რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ ჰაერის დაბინძურება თუ თამბაქოსევა თუ სხვა რისკ ფაქტორები მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი და ეს უკვე სახელმწიფოს კონტროლს უნდა ექვემდებარებოდეს და ამგვარად შეუწყოთ ხელი პრევენციას. ნუ ახლა გრიპის აცრებზე ახლა ვსაუბრობთ ბუნებრივია, ხო? ცოტა ფართო გაგებით პრევენციაზე მინდა რომ ვისაუბროთ ორი. გასაკვირველია, აქ ვაქცინაციას ალტერნატივა არ აქვს და ჩვენ ამაზე უკვე აღარ ბუნებრივია, აღარ ვსაუბრობთ. აქ საუბარი არის რეაბილიტაციის საკითხზე. იმიტომ რომ ქალბატონო დღეს მედიცინა მივიდა იქამდე რომ უკანასკნელ 50 წელი ჩვენ ფაქტიურად ახალი მედიკამენტები აღარ გქონია. ავიღოთ მაგალითად ანტიბიოტიკები, რომლებიც ფაქტიურად უკვე ახალი აღარ არის, პირიქით თანდათან რეზისტენტობა მოიმატა ანტიბიოტიკოთერაპიის და ამის მიზეზები ძალიან ბევრია და ხა ჩვენ ამას არ ჩამოყვებით, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ უკვე არათუ ახალ ანტიბიოტიკები აღარ გვაქვს, არამედ ჩვენ კარგავთ იმ ძველ ანტიბიოტიკების ჯგუფებსაც, რომლის მიმართაც ვითარდება უკვე მიკრობული რეზისტენტობა. ამიტომ მას აქვს ძალიან დიდი როლი იმ ახალ ტექნოლოგიებს, თუნდაც ფაგოთერაპიას, რომელსაც ვლავრობთ, თუნდაც ის ნანოტექნოლოგიებს და აი აქ გადამწყვეტი როლი რაც ყველაზე მარტივია და რომელიც ფაქტიურად ჩვენ ლანგარზე გვიდევს წინ, ეს არის რეაბილიტაციის თემა ჩვენ ქვეყანაში, რომელიც მთლიანად წარმოადგენს კურორტულ ზონას, რომლის არ გამოყენება ეს არის ძალიან დიდი დანაშაული. მარტო ერთი დასახელება რა არის ბალნეოლოგიური კურორტის, რომელიც ჩვენ ბოლომდე კიდევ ვერ ავითვისეთ და სამწუხაროდ მას თუ საბედნიეროდ შეიძლება ითქვას უცხოელი ტურისტები და უცხოეთის მოქალაქეები გაცილებით მნიშვნელობას აინჭებენ ვიდრე ქართველი მოქალაქეები და ბევრმა არც კი იცის ის შესაძლებლობები თუ რა იმალება თუნდაც რესპირაციულ მედიცინაში თუნდაც გამაჯანსაღებე რესპირაციულ ცენტრები რომლებიც არის ეს არის იგივე მარლის ოთახის პერიოდში ხშირად იქმნება ეს ცენტრები და ძალიან კარგია და მიხარია თავარია თანდათანობით მოხდეს ამისი რაღაც გარკვეულ პროგრამა ჩამოყალიბება და დაფინანსება და სისტემატიზაცია. კი, იმიტომ რომ მთელი კომპლექსია ვარჯიშების, სამთქვითი ვარჯიშების, ზოგადად კუნთოვანი თუ ნერკუნთოვანი, ასე ვთქვათ, რგოლისაც, რომელიც ჩართულია სამთქვით აქტივობაში და ერთ-ერთი აი თქვენ ახსენეთ წეგან სპირომეტრია, უბრალოდ გაზომვადობა რო ხდებოდეს ეფექტურობას, უნდა გქონდეს დაგეგმილი ყველა მეთოდი კვლევის, მათ შორის ესეც, იმიტომ რომ მეტნაკლებად მარტივია და მე ვფიქრობ, რომ ამის აწყობა პრინციპში შესაძლებელია, უბრალოდ დარგობრივი რეაბილიტაციის განვითარების კუთხით თუ წავალთ და ასე ვთქვათ რესპირაბილიზაცია გვექნება ქვეყანაში, ალბათ ეს მოხერხდება. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვახსენო ის საკითხი, რომ როდესაც აბასთუმანში გაიხსნა ცალკე ასე ვთქვათ რეაბილიტაციის ცენტრი, სადაც სწორედ კოდით დაავადებული ფილტვის ცენტრია. აი ასეთი ტიპის ცენტრები რო გაჩნდეს ალბათ საქართველოს მით უმეტეს ისეთ ზონებში, სადაც გვაქვს ოზონით უფრო მდიდარი ჰაერი და სხვა, ალბათ გარკვეულ როლს შეიტანს გაჯანსაღებაში და რეაბილიტაციის პროცესში. ნუ ეს თემა ძალიან დიდია, ჩვენ ახლა დღეს ესე უცებ ვერ მოვხაზავთ, მაგრამ მე მინდოდა თქვენი დონის სპეციალისტისგან მოესმინა ჩვენ მაყურებელს ის მოსაზრება, რომ ესეც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომ არამედიკამენტოზური მკურნალობა რესპირაციული პრობლემების ისეთივე, ასე ვთქვათ, აქტუალურია, როგორც მედიკამენტოზური მკურნალობა. და ბოლოს აუცილებლად მინდა ორი სიტყვით მაინც ისეთი განწყობის გადაცემა გვაქვს, რომ უნდა
კარგი განწყობით დავამთავროთ, ხო, ხალისიანი და იმედიანი განწყობით და მინდა უბრალოდ ორი სიტყვით თქვენ როგორ შეაფასებდით მთელი საქართველო გიცნობთ, ყველას ძალიან უყვარხართ, ძალიან ცნობადი სახე ხართ ნამდვილად, არა მარტო სამედიცინო წრეში არის, ესე იშვიათად ხდება, სამედიცინო წრეში შეიძლება ვიცნობთ, მაგრამ ფართო მოსახლეობა არ იცნობს. როგორ შედგა კახა ვაჭარაძე? რა არის ეს? გამართლებაც არის, შრომის მოყვარეობაც არის, რაღაცა მიზანი არის, აი რას ურჩევდით? როგორ უნდა შედგეს ახალგაზრდებს, რომლებიც ახლა გვისმენენ, როგორ უნდა შედგეს აი ესე ექიმი, რომ ყველას ასე უყვარდეს და ასეთი მოთხოვნადი იყოს? დიდი მადლობა ქალტონიკა ესეთ შეფასებისთვის. ფიქრობ, რომ თუ ადამიანი გადაწყვიტავს, რომ შეუდგეს იმ წვერვალისკენ გზას, რასაც ქვია მედიცინა და რომელიც საკმაოდ რთულია და არ არის მუდმივად იავარდით მოფენილი პირიქით, ის არის საკმაოდ მძიმე, შრომატევადი და მოგეხსენებათ, რომ ეს არის დარგი, სადაც ყველაზე მეტი პერიოდს ანდომებს ადამიანი ჩამოყალიბებისთვის, როგორც პროფესიონალი. მუდმივად უნდა იზრდებოდეს, სხვანაირად არ არის. და როდესაც მე შევდივარ აუდიტორიაში ჩემ სტუდენტებთან, ჩემ რეზიდენტებთან, ჩემ ექიმებთან, მუდმივად ვაჟღერებ იმ ფრაზას, რომ ქვეყნის პროგრესი არის ის, როდესაც ახალგაზრდა თაობა ჩვენზე უკეთესი გამოვა. ესე გვძდიდნენ ჩვენ დიდი მასწავლებლები და ღმერთმა დაიფაროს, რომ ჩვენ ვჯობნიდეთ ჩვენ მომავალ თაობას. ეს უკვე არის ქვეყნისთვის ძალიან დიდი პრობლემა. ამიტომაც თითოეულ ჩვენ ექიმს, ჩვენ მასწავლებლებს, პროფესორას ალბათ კიდევ ერთხელ მოუწოდეთ, რომ გავზარდოთ ისეთი თაობა, რომელიც ხვალ ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს ჩვენზე უკეთესად უმკურნალებენ. ეს ერთი. მეორეც მე ვფიქრობ, რომ ალბათ თითოეულ ადამიანში, ისე როგორც მედიცინა ეს ხო არ არის მარტო მეცნიერება, ეს არის ხელოვნებაც, ხომ? და როგორც ხელოვანში არის აი მუზა, როგორც მოდის, ეს აი ზუსტად ესეა ჩადებული თითოეულ ალბათ მედიკოში ის რამაც გადაადგმევინა მას ის ნაბიჯი, რომ შეუდგეს იმ ძიმე გზას, რასაც ქვია მედიცინის მწვერვალების დაპყრობა. კიდევ ერთხელ ვიტყოდი, რომ ალბათ არ არსებობდა სხვა ალტერნატივა. ეხლა ხშირად ვფიქრობ ამ გადასახედიდან უკვე, რომ აი ხშირად არის ბანალური შეკითხვა, სხვა გზას თუ აირჩევდი. ალბათ ჯერჯერობით მე ვერც ვხედავ და ვერც ვნახავ იმ გზას, რომელიც შეიძლება მე ამერჩია გარდა მედიცინისა. ეს არის ის დარგი, სადაც თქვენ შეგიძლიათ 24 საათი და 7 დღის განმავლობაში 24/7-ზე როგორც იტყვიან და მუდმივად იმოღვაწეო იქ, სადაც შენ სიამოვნებას იღებ იმისგან, რომ წარმოიდგენთ, რომ თუ არა მედიკოსი და თუ არა შენ, ეს ადამიანი შეიძლება დაღუპულიყო. ამაზე დიდი ბედნიერება ალბათ წარმოუდგენელია, რომ სიტყვებით აისახოს. ჩემ კითხვაზე. აი ესე შედგა კახა ვაჭარაძე, რომ სიამოვნებას იღებს თავისი პროფესიისგან და არასდროს არ უნდა დაიღალოს, მე ვიტყოდი ახალგაზრდა მედიკოსი, რომელიც უკვე ჩამოყალიბება შემდგომ დიდ პროფესიონალად, როდესაც ის შრომობს. აი, ეს არის ნიჭი, რომელიც მას უნდა გქონდეს აუცილებლად მედიცინაში, იმიტომ რომ ან არის, ან არ არის, ამასაც არის დიახ. და მეორე ეს არის შრომის მოყვარეობა და დარგისადმი სიყვარული. სხვანაირად წარმოუდგენელია იმ ძიმე სფეროში, იმ ტკივილში, იმ ხშირად სიკვდილთან პირისპირ ყოფნაში, რომ სადაც შენ გრძნობ, რომ გამარჯვებული უნდა გამოხვიდე და ვალდებულიც ხარ, რომ გადაარჩინო ეს პაციენტი, შენ იღებ იმ სიამოვნებას, რომ გრძნობ, რომ სიკვდილზე უფრო მაღლად გახართ და პაციენტი, ასე ვთქვათ, დაუბრუნე მის საყვარელ ოჯახს, საყვარელ ქვეყანას და იმ ადამიანებს და ეს შეუფასებელია. მაინც მე მინდა აი ესე დავამთავრო ჩემი გამოსვლა, რომ მინდა თითოეულ ჩემ ახალგაზრდა კოლეგას და გამოსულ კოლეგასთან აი ესეთ ჭიდრო კონტაქტში ვთქვა, რომ რა პროცენტული მაჩვენებელიც არ უნდა იყოს სტატისტიკურად ლეტალობის ან სიკვდილიანობის ან გართულების პაციენტის პატრონისთვის ის მუდამარი 100%-იანი არის ერთი პაციენტი და იღუპება ერთი. ამიტომაც აი იმ ერთადერთი ძვირფასის გადარჩენის შემთხვევაში შენ იგრძნებ იმ ენით აუწერელ სიამოვნებას, რაც ქვია სიკვდილზე გამარჯვება. ალბათ ეს უნდა იყოს მე მგონი ლაიტმოტივი. გეთანხმებით და ვიდრე დაგემშვიდობებით, მე მინდა აუცილებლად თქვენ ყველა ისედაც გიცნობთ, მაგრამ შეიძლება დეტალები არ იცოდეს და არ კონდეს წარმოდგენა რამდენად ლამაზი და თბილი ოჯახი გაქვთ, იმიტომ რომ ეს არის სამედიცინო ოჯახი, მეუღლეც არის ექიმი, შვილიც არის ექიმი და ორი სიტყვით რო გითხრათ მათ შესახებ და რას ნიშნავს, როდესაც ოჯახი სამედიცინოა, რამდენად გეხმარებათ ეს იმაში, რომ მეუღლეც და შვილიც გიგებთ, რომ თქვენ გამუდმებით ფაქტობრივად გასული ხართ
პაციენტებთან. მოგახსენებთ ჩვენ ნამდვილად სამედიცინო ოჯახი ვართ და ხშირად ხდება ისე რომ ერთად ვიკრიბებით კვირაში ერთხელ დღესაც მეუღლე მიან გინეკოლოგია და მოგეხსენება თუ რაოდენ მძიმე შრომა მიან გინეკოლოგების ისე როგორც ყველა მედიკოსების, მაგრამ მე ვიტყოდი მიან გინეკოლოგების განსაკუთრებით, იმიტომ რომ ორი სიცოცხლე აბარიათ მან და ვაჟიშვილი რომელიც ენდოკრინოლოგია და დღეს მოღვაწეობს ენდოკრინოლოგიის ეროვნულ ცენტრში. ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენ როდესაც დღის ბოლოს ბრუნდებით ოჯახში და ხშირად ვერ ხვდებით ერთმანეთს, იმიტომ რომ სხვადასხვა გამოძახებებია, სხვადასხვა გამოწვევებია თითოეულ ჩვენთაგან, ან მივლინებაში ვარ ზოგიერთ, მაგრამ როცა ვიკრიბებით, ვსაუბრობთ იმ თემაზე, რასაც ქვია ჩვენი ერის ჯანმრთელობა და ეს ალბათ სასიამოვნოა, იმიტომ რომ როდესაც დღის ბოლოს უზიარებთ ერთმანეთს იმ წარმატებებს თუ იმ გართულებებს ან რაღაც პრობლემებს რომელიც არის ისევ და ისევ სულ ვიჭერთავს იმაზე რომ საუბრობთ მუდამ პროფესიაზე და კიდევ ერთი მინდა თქვენი ეთერის საშუალებით გავაჟღერო ქალბატონო ეკა და პირადად თქვენს რასაკვირველია მადლობა მოგიხადო მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს ჩემ მეგობარს ჩემ დიდ მასწავლებლებს რომლებიც ზოგი უკვე არ არის ცოცხალი და მინდა იმ ქვეყნიურ საქართველოში მათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის რომ მათ აღზარდეს მთელი კოჰორტა წარმატებული ექიმების და ალბათ მეც ვერ შევდგებოდი როგორც ექიმი თუ არა აი ის მეგობრების და იმ ჩემი ახლობლების დიდი წრე ეს ეხება თითოეულ იმ ადამიანს რომელთანაც მე სიცოცხლის რაღაც პერიოდში მქონია შეხება და დიდი მადლობა თითოეულ მათგანს რასაკვირველია პირველ ყოვლისა ეს ოჯახს რომელიც მე გვერდში მიდგა და წარმატების უდიდესი როლი ითამაშა მაშა ჩემ წარმატებაში და რასაკვირველია ჩემ იმ დიდ როგორც მედიკოსთა სამეგობრო წრეს ისე არამედიკოსებთან რომლებისგანაც მე ყოველთვის ვგრძნობ აი უკუკავშირს რასაც ქვია სითბოს და სიყვარული ამიტომაც მე ურჩევდი ახალგაზრდებს და მომავალ ექიმებს რომ რაც მე სითბოს გასცემენ ისინი ის ათმაგად დაუბრუნდებათ მათ უკან ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისათვის და ალბათ შესანიშნავი დასასრულიც იქნებოდა დღევანდელი ჩვენი გადაცემის თორემ შემდგომ შეხვედრებზე უკვე აქედანვე გაძლევთ გთხოვთ ასე ვთქვათ პირობას იმიტომ რომ თემა ბევრია რომელზედაც ჩვენ ალბათ შეგვიძლია ვისაუბროთ და ჩავშალოთ მაგრამ დღეს ამით დავასრულოთ და აუცილებლად აღნიშნოთ კიდევ ერთხელ რომ ენერგიის გაცვლა, სიყვარულის და სითბოს გაცვლა არის ის მათ მამოძრავებელი და მაცოცხლებელი ძალა, რომელიც შეუძლებელ შეგვაძლებინებს. ასე რომ კიდევ ერთხელ გმადლობთ სტუმრობისათვის, წარმატებულ წელს გისურვებთ თქვენს, კიდევ უფრო მეტი დროის გატარებას თქვენ საყვარელ ოჯახთან და ჩვენს მაყურებელს ვუსურვებთ ჯანმრთელობას. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრა.